პირველი მიგახსენდება სიტყვაზე გოთვერანი. ბიძინა ბარათაში. როგორ ფიქრობ, აი, რატო ვერ ვახერხებთ ესეთ ადგილას ცხოვრობთ, ესეთი მიწა გვაქვს, ესეთი ბუნება, პროდუქტი, რატო ვერ ვულით საკუთარ თავს? არ ვიცი, იმიტომ რომ მეჩეულიათ, რომ ვიღაცამ სხვა მკწემსოს ეთყობა რა, ჩვენ თავზე არ გვინდა პასუხისგებლობის აღება, არ გვინდა ისეთი შრომა, როგორც წესი და რიგია, ეხლა თქვა ქართველები, რომ უყურებენ, მე თავი დროზე ვმუშაობდი მსოფლიო ბანკის სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტში და მე რო ამერიკის შეერთებულ შტატებში ფერმერების შრომა მაქვს ნანახი. მე კარგად მოწონთ ქართველებს, ისინი როგორ ცხოვრობენ, როგორი სახლები აქვთ, როგორი ავტომობილები ყავთ, როგორ ერთობიან, მაგრამ ამის უკან რო ჯოჯოხეთური შრომაა, შრომის მოყვარეები არ ავართ ცი ქართველები, დავასკვენე მე. დღევანდელი ქართველი ფალი აი ეს ორი ხე აქ ნეჭიროს მობილური და აქ ავტომანქანის საჭე. გაგიჟდნენ ეს ქალები რა. ამ ორმა აქსესუარმა ყველაფერი შეუცვალათ. ნუ აი ნუ ფეხით მოსიარულე და ტელეფონო ქალი ითვლება, ანუ ეთქობა არ ითვლება ვაშე ადამიანს, საერთოდ ადამიანად რა.